Shalom, მეგობრებო, მოგესალმებით. ყველას ვაგრძელებ ჩვენ ბიბლიური ივლითური სიტყვების განმარტებას და ვაგრძელებთ ასევე ასოპგერა ბეთიდან წამოსულ სიტყვების განმარტებას. Და დღეს მინდა ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვაზე ვისაუბრო, რომელიც ბიბლიაში უამრავ გვხვდება და ძალიან მნიშვნელოვანი ამ სიტყვის ჩვენ სწორი არსი ვიცოდეთ. Და ეს სიტყვა არის კურთხევა. ივლითულად ეს სიტყვა არის ბრახა. Da, ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა ჩამოგარგებო, რომ ჩვენ გვესმოდეს რა განსხვავებაა სიტყვა კურთხევას შორისა და წარმართებას შორის. Ძალიან ბევრს გვეშლება სამწუხაროდ ეს ორი სიტყვა ერთმანეთში, მაგრამ მე მინდა პატარა ილუსტრაცია გაჩვენო და გითხრათ მაგალითისთვის გეტყვით, რომ რა არის წარმატება. წარმატება ეს არის ადამიანს, როდესაც აქვს ბიზნეს მაღაზია ისეთ ადგილზე, სადაც არის ძალიან ბევრი ხალხი. შეიძლება იყოს მეტრო სადგური, შეიძლება იყოს ავტობუს სადგური, შეიძლება იყოს აეროპორტები. Ანუ ის ადგილი, სადაც ძალიან ბევრი ხალხი მუშაობს და აქედან გამომდინარე მას მის მაღაზიაში არის მუდამ შემოსრულები, გამსრულები, მყიდველები და აქედან მას აქვს დიდი ვაჭრობა და მოგება. ეს არის წარმატება, რადგანაც მისი წარმატება არის განპირობებული, რომ ის წარმატებულ ადგილზე ეს მაღაზია. მაგრამ კურთხევა ცოტა სხვა რამეა. კურთხევა არის ის, როდესაც ჩვენ მაგალითად ავიღოთ იგივე მაღაზია, რომელიც არის მიუვალ ადგილზე, სადაც არის ძალიან ცოტა ხალხი და სადაც ძალიან ცოტა ხალხის მიმოსვლა არის. მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ მაღაზიას მაინც დადის ხალხი, მაინც ხიდულობენ, ამ მაღაზიას მაინც აქვს ბრუნვა და ვაჭრობა. და აი ამას ქვია ზუსტად კურთხევა ჩამოკარგება, რომ მიუხედავად გარემოებისა, მაინც მაღაზიას აქვს შემატება და გაორმაგება. და თვითონ სიტყვა თავის თავში გულისხმობს გაორმაგებას, შემატებას. აქედან გამომდინარე, რომ ღმერთის კურთხევა ნიშნავს ესეთ რამეს, რომ ის, რასაც ადამიანი აკეთებს, აქვს როდესაც ის გაორმაგდება, ეს არის ზუსტად ღმერთის კურთხევა. ეს არის სიტყვა ბრახა. ეს არის მისი ერთი განმარტება. მაგრამ მე მინდა დღეს კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა გავამახვილო თქვენი, რომ სიტყვა ბრახა მოდის ესეთი ფუძედა, როგორც არის ბერახ. ბერახ ნიშნავს ჩემოკარგებო მუხლს. ზუსტად მუხლს ნიშნავს. ძალიან საინტერესოა რა. არის ესეთ იგავი, ერთი მოწაფე მივარაბინთან და ეტყვის: რაბი, რატო იყო, როდესაც ადრეო ღმერთი ჩვენად გველაპარაკებოდა, ჩვენ გრძნობდითო მის თანდასწრებასო, ჩვენ გრძნობდითო მის სასწაულებსო, ხედავდით მის მოქმედებასო, მის საუბარი გვესმოდა, მაგრამ დღეს ამას ჩვენ ვეღარაფერს ვეღარ ხედავთო და თითქოსო ღმერთმა დაგვტოვო, მიგვატოვო. და რამე მუთხრა: არა ჩემო მაძვილო, ღმერთი არსად არ წასულო, ღმერთი არის იქ, სადაც იყო ადრესო, მაგრამ უბრალოდ ადამიანებმა გადაეჭვენ მუხლებზე დგომას და მუხლებზე დგომი თაყვანის ცემას. ამიტომ აღარ არისო ის ღმერთის გამოვლინებაო. ანუ სიტყვა ბრახა თავის არში მოიცავს მუხლებზე დგომას. და ებრაელებმა ყოველთვის კარგად იცოდნენ, როდესაც რაბინები ეუბნებოდნენ ერთმანეთს, ღმერთმა გაკურთხოს, ეს ნიშნავს, რომ პირველ რიგში შენი კურთხევა იწყება შენი მუხლებზე დგომით ღმერთის წინაშე. საოცარია რა. ზუსტად ეს არის ის გასაღები, რომ ღმერთის კურთხევას და გაორმაგებას იძლევა ჩვენი მუხლებზე დგომა მის წინაშე და განდიდება. თვით მეფე სოლომონი მეორე ნეშტას 6-ის 13-ში, როდესაც მან ტაძარი ააშენა, თვითონ სოლომონ მეფეც თელი ხალხის წინაშე, თელი საბრძოლოების წინაშე დაიჩოკა მუხლებზე, ხელები აწია და განადიდა ღმერთი. ეს ტრადიცია სამწუხაროდ დაიკარგა. Ну, მე ანუ ყველა უნდა დაკარგა. Ну, უმეტესობაში დაიკარგა სამწუხაროდ. ეს როგორც იუდაიზმში დაიკარგა, ასევე ქრისტიანობაში დაიკარგა. მაგრამ კლასიკური იუდაიზმის გაგებაში, რომელიც ითვლება და გულისხმობს, მოიცავს ტაძრის პერიოდს, მაშინ ეს ძალიან ჩაოლებრივი ფორმა იყო მუხლებზე დგომა და ხელნაწეული განდიდება ღმერთის და თაყვანის ცემა. ანუ სიტყვა ბრახა გვასწავლის იმას პირველ რიგში, რომ თუ ჩვენ გვინდა წარმკურთხეულები ვიყო და გქონდეს გაორმაგება ჩვენ საქმეში, ჩვენ უნდა ვისწავლოთ მუხლებზე დგომით ღმერთის განდიდება. და ეს თავის თავში გულისხმობს თავდაბლობას, ჩვენი მეზ და ეგოს მოსპობას. საინტერესოა.